მოგესალმებით, მე ვარ აზი ანა, შინაურულის ავტორი. თქვენ უყურებთ ყველაზე მარტივ რეცეპტების არხს YouTube-ზე. დღეს ერთად მოვამზადოთ უგემრიელესი ტორტი, რომელიც ყველას ბავშვობიდან გვიყვარს, პოლ რობსონი, დაუვიწყარი გემო და დაუვიწყარი მოგონებები. ვინც არ იცით ამ ტორტის შესახებ, ეს არის უგემრიელესი შოკოლადის ტორტი, ბევრი ნიგვზით, ბევრი შოკოლადით და უგემრიელესი შესქელებული რძის კრემით. აშასე, 6 ცალი კვერცხი და 400 გრამი შაქარი წიკმარილთან და 1 ვანილთან ერთად ავთქვიფოთ გათეთრებამდე. კვერცხი არის 0 კატეგორიის. ცალკე ჯამში ავურიოთ 80 გრამი კაკაო და 500 გრამი ფქვილი. იმისათვის, რომ ბისკვიტები გამოვიდეს ძალიან კარგი, საჭიროა ბონდეს უმაღლესი ხარისხის ფქვილი. გავადნოთ 100 გრამი კარაქი და ჩავასხათ კვერცხის მასაში. 500 მილილიტრ მაწონში ან არაჟანში გავხსნათ 1 სუფრის კოზი სოდა და კარგად ავურიოთ. ჩავამატოთ კვერცხის მასაში და შემდეგ მიქსერით კარგად ავთქვიფოთ. არეული მშრალი ინგრედიენტები, კაკაო და ფქვილი პორციებად ჩავამატოთ კვერცხის მასაში და ავურიოთ ნიჩბით ან კოზით. როცა მთლიან მასას ერთმანეთში ავურებთ, შემდეგ ავურიოთ უკვე მიქსერით, რომ კაკაო და ფქვილი ცომში თანაბრად გაიხსნას. 150 გრამი ნიგოზი ბლენდერში დავაქუცმაცოთ. მასა არ უნდა იყოს ძალიან ფქვილისებრი და ჩავამატოთ ჩვენს ცომში, ხოლო შემდეგ ავურიოთ მიქსერით, რომ ნიგოზი ცომში თანაბრად გადანაწილდეს. ამ ცომისგან ცხვება 2 ბისკვიტის ზომით 30-40-ზე. ცომის ნახევარი გადავანაწილოთ საცხობ ქაღალდზე და გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე. უგემრიელესი და უფაფუკესი შოკოლადის ბისკვიტები უკვე ცხვება. გამოვაცხოთ 2 ბისკვიტი და გავაცივოთ ჯერ საცხობ ფირფიტაზე, მხოლოდ შემდეგ გადავიტანოთ და მოვაშოროთ საცხობი ქაღალდი. როგორც გითხარით, ზომა ბისკვიტების არის 30-40-ზე. ჩამოვუსწოროთ გვერდები და შევინახოთ ჩამოჭრილი ნაწილი ტორტის მოსაყრელად. მოვამზადოთ კრემი, 2 ცალი მოხარშული შესქელებული რძე და 200 გრამი რბილი კარაქი კარგად ავურიოთ. ამ კრემში კარაქი წინასწარ არ ითქვიფება, იმიტომ რომ კრემი გვინდა სულ სხვა სტრუქტურის. შესქელებულ რძესთან და კარაქთან ავთქვიფოთ ვანილიც. ბისკვიტი დავნამე ყავის სიროფით და შემდეგ წავუსვათ კრემი. დაკრემელ ბისკვიტზე ზემოდან მოვაყაროთ წინასწარ დაჭრილი 150 გრამი ნიგოზი, რომელიც ძალიან აგემრიელებს ტორტს. დავადოთ მეორე ბისკვიტი, დავნამოთ და წავუსვათ კრემის სქელი ფენა. გვერდებზე ტორტს წავუსვათ კრემი, რადგან დაფქული მასა კარგად მიეწებოს. ბისკვიტის ჩამონაჭრელები დავქვათ და ტორტს ირგვლივ მოვაყაროთ. დამეთანხმებით, ტორტი უკვე ძალიან გემრიელად გამოიყურება.
გავალღოთ 100 გრამი შოკოლადი და მოვამზადოთ შოკოლადის ფანტელები. გამდნარი შოკოლადი მოვასხათ ლანგარზე და თხლად გადავანაწილოთ და როცა შეგრილდება, გავაკეთოთ შოკოლადის ფანტელები. ნიჩბით ან დანით მოვაგროვოთ შოკოლადის ესეთი ხუჭუჭა პატარა ფანტელები, რომელიც მოვაყაროთ ზემოდან ჩვენს დაკრებელ და მომზადებულ ტორტს. შოკოლადის ფანტელების შემდეგ ტორტს მოვასხი ასევე გამღვალი შოკოლადი. ამით ტორტი კიდევ უფრო გავაგემრიელე. ეს ტორტი განსაკუთრებულია. ის შეგიძლიათ დაკრემისთანავე დაჭრათ და მიირთვათ. ეს არის ახალ დაკრემილი დაჭრილი ტორტის ნაჭერი. ეს კი უკვე მეორე დღეს დაჭრილი ტორტია. ეს არის ტორტი, რომელიც ყველამ უნდა გასინჯოს. მოამზადეთ და დააგემოვნეთ. დღეს ამით გემშვიდობებით. აუცილებლად გამოიწერეთ შინაურული, რომ არ გამოგჩეთ არც ერთი მარტივი რეცეპტი. მადლობა, რომ გიყურეთ მომავალ რეცეპტამდე.